მოგესალმებით. მათეს სახარება. ხალხი რომ იხილა, თაზი ავიდა და როცა დაჯდა, მიუახლოვდნენ მისი მოწაფეები და განახნა ბაგენი, ასწავლიდა მათ და ამბობდა: ნეტარ არიან გლახაკნი სულითა, ვინაიდან მათია ცათა სასუფეველი. ნეტარ არიან მგლოვიარენი, ვინაიდან ისინი ნუგეშინის ცემულნი იქნებიან. ნეტარ არიან თვინიერნი, ვინაიდან ისინი დაიმკვიდრებენ მიწას. ნეტარ არიან სიმართლისთვის შეერწყურვალნი, ვინაიდან ისინი გააძღებიან. ნეტარ არიან მოწყალენი, ვინაიდან ისინი შეწყალებული იქნებიან. ნეტარ არიან წმინდანი გულითა, ვინაიდან ისინი ღმერთს იხილავენ. ნეტარ არიან მშვიდობის ყოფილნი, ვინაიდან ისინი ღმრთის ძეებად იწოდებიან. ნეტარ არიან სიმართლისათვის დევნილნი, ვინაიდან მათია ცათა სასუფეველი. ნეტარნი ხართ თქვენ, როცა დაგიწყებენ გმობას, დევნას და სრუმეტყველნი დაგწამებენ ყოველგვარ ბოროს ჩემი გულისთვის. გიხაროდეთ და ილხენდეთ, ვინაიდან დიდია თქვენი საზღაური ცაში, რადგან ასევე ზდევნიდნენ წინასწარმეტყველთაც, რომელიც თქვენზე უწინარეს იყვნენ. თქვენა ხართ მარილი მიწისა და თუ მარილი გამტკნარდა, რაღაცი დაამარილებ, აღარად ვარღა, თუ არა გადასაყრელად და კაცთა მიერ ფეხით სათელად. თქვენა ხართ ნათელი ქვეყნისა, ვერ დაიმალება ქალაქი მთის მწვერვალზე გაშენებული, არავინ ანათებს სანთელს და დგამს მას სამწყსაოს ქვეშ, არამედ სასანთლეზე და უნათებს ყველა შინ ყოფს. დაე, ასე ნათობდეს თქვენი ნათელი კაცთა წინაშე, რათა ისინი ხედავდნენ თქვენ კეთილ საქმეებს და ადიდებდნენ მამას თქვენსას ზეციერს. ნუ გონიათ, თითქოს მოვედი რჯულის, გინდა წინასწარმეტყველთა გასაუქმებლად კი არა მოვედი, არამედ აღსასრულებლად. რადგან ჭეშმარიტად გეუბნები თქვენ, სანამ არ გადავაცა და მიწა, ერთი იოტას ან ერთი წერტილის არ გადავა რჯულისაგან, ვიდრე ყოველივე არ აღსრულდება. ამრიგად, ვინც დაარღვევს თუნდაც ერთს ამ უმცირეს მცნებათაგანს და ასე ასწავლის კაცთას, უმცირესად იწოდება ცათა სასუფეველში, ხოლო ვინც აღასრულებს და ასწავლის, უდიდესად იწოდება ცათა სასუფეველში. რადგანაც გეუბნები თქვენ, თუკი თქვენი სიმართლე არ აღემატება წიგნობართა და ფარისეველთა სიმართლეს, ვერ შეხვალთ ცათა სასუფეველში. თქვენ სმენიათ წინაპართ მიმართ თქმული, არა კაცკლა, ხოლო ვინც მოჰკლავს, სამართალში უნდა მიეცეს. მე კი გეუბნები თქვენ, ვინც უმიზეზოდ ურისხდება თავის მას, სამართალში უნდა მიეცეს, ხოლო ვინც ეტყვის თავის მას რაკა, სინედრიონს უნდა წარედგინოს
და ვინც ეტყვის თავის ძმას შლეგო ცეცხლის გენაში უნდა ჩავარდეს. ხოლო თუ შენ მიიგავს შესაწირავი საკურთხეველთან და იქ გაგახსენებ, რომ შენი ძმა ძვირს იზრახავ შენთვის, დაუტოვე შენი შესაწირავი საკურთხეველის წინ, წადი, ჯერ შემოირიგე შენი ძმა და მხოლოდ შემდეგ მოდი და შესწირე შესაწირავი. დაუზავდი საჩქაროდ შენს მომჩივანს, სანამ ერთად გიხართ გზას, რათა მომჩივანმა არ მიქცეს ჟჯულს, ხოლო ჟჯულმა მსახურს და ჩავარდე საპყრობილეში. ჭეშმარიტად გეუბნებით შენ. ვერ გამოხვალ იქედან, სანამ არ გაიღებ უკანასკნელ კოდრანს. თქვენ გსმენიათ წინაპართა მიმართ თქმული, არა იმრუშო, ხოლო მე გეუბნები თქვენ, ყველა ვინც ნდობით შეხედა ქალს, უკვე იმრუშა მასთან საკუთარ გულში. თუ კი გასუნებ შენი მარჯვენა თვალი, ამოითხარე და გადააგდე, ვინაიდან გიჯობს დაჰკარგო ერთი შენი ასოთაგანი, ვიდრე მთელი შენი სხეული ჩავარდეს გენას. ხოლო თუ გასუნებ შენი მარჯვენა ხელი, მოიკვეთე და გადააგდე, ვინაიდან გიჯობს დაჰკარგო ერთი შენი ასოთაგანი, ვიდრე მთელი შენი სხეული ჩავარდეს გენას. ესეცა თქმულა, ვინც გაუშვებს თავის სოლს, უნდა მისცეს გაყრის წერილი. ხოლო მე გეუბნები თქვენ, ვინც გაუშვებს თავის სოლს სიძვის მიზეზის გარეშე, ამრუშებს მას, და ვინც გაუშვებს შეირთავს, მრუშობს. კვლავაც გსმენიათ წინაპართა მიმართ თქმული, ნუ დაიფიცავ ტყუილად, არამედ შეასრულე უფალს შენი ფიცი. ხოლო მე გეუბნები თქვენ, სულაც ნუ დაიფიცავ ნურს ცას, ვინაიდან ღმერთის ტახტია, ნურს მიწას, ვინაიდან მისი ტერფების კვარცხლბეკია, ნურს იერუსალემს, ვინაიდან დიდი მეუფის ქალაქია. ნურს შენს თავს დაიფიცავ, ვინაიდან არ შეგიძლია არც ერთი ღერი თმის გათეთრება ან გაშავება, არამედ თქვენი სიტყვა იყოს ჰო, ჰო და არა, არა, ვინაიდან რაც ამაზე მეტია, ბოროტის მიერია. თქვენ გსმენიათ, რომ თქმულა, თვალი თვალისა წილ და კბილი კბილისა წილ. ხოლო მე გეუბნები თქვენ, ნუ აღუდგებით წინ ბოროტს, არამედ ვინც შემოგაკრავს მარჯვენა ყვრიმალში, მიუშვირა მას მეორეს, და თუ ვინმე სურს გიჩივლოს და წაგართვა შენი პერანგი, მიეცი მას მოსასხამის. ან და თუ ვინმე გაიზულებს 1 მილის მანძილზე, გამომყევიო, 2-ზე გაყევი მას. თხოვნელს მიეცი და სესხების მსურველს ზურგს ნუ შეაქცე. თქვენ გსმენიათ, რომ თქმულა, გიყვარდეს მოყვასი შენი და გზულდეს მტერი შენი. ხოლო მე გეუბნები თქვენ, გიყვარდეთ თქვენი მტერნი, დალოსეთ თქვენი მაწევარნი, კეთილი უყავით თქვენს მოძულეთ და ილოცეთ თქვენსავე მდევნელთა და შეურაცხყოფელთათვის, რათა იყოთ თქვენ შვილნი მამის თქვენი ზეციერისა, ვისაც თავისი მზე ამოხავს კეთილთა და ბოროტათვის და წვიმას უგზავნის მართალთაც და უსამართლოთაც. რადგანაც თუ გეყვარება თქვენი მოყვასნი, რა იქნება თქვენი საზღაური? განა ასევე არ იქცევიან
მევაჟენიც. ანდა თუ მოიკითხავთ მხოლოდ თქვენს მოძმედ უჩვეულოს რას ჩადიხართ, განა ასევე არ იქცევიან წარმართნიც. მაშ იყავით თქვენ სრულქმნილნი, როგორც სრულქმნილია მამა თქვენი ზეციერი, დიდება უფალს. ებრძალეთ სიმართლის ქმნას კაცთა წინაშე, იმ მიზნით რომ მათ დაგინახონ, თორემ ვერ მიიღებთ საზღაურს მამის თქვენის ზეციერისაგან. და როცა გასცემთ მოწყალებას, ნუ აყვირებთ თქვენს წინაშე ბუკ ნაღარას, როგორც იქცევიან თვალთმაქსნი სინაგოგებსა და ქუჩა ბანდებში, რათა განადიდოს ისინი ხალხმა. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, უკვე მიიღეს მათმა თავიანთი საზღაური. ხოლო როცა შენ გასცე მოწყალებას და ნუ ეწოდინება შენს მარცხენა ხელს, რას აკეთებს მარჯვენა, რათა შენი მოწყალება დაფარული დარჩეს და მამამ შენმა, რომელიც ხედავს დაფარულს, მოგაგო შენ ცხადად. ხოლო როდესაც ლოცულობ, ნუ ემსგავსები თვალთმას, რომელთაც უყვარს სინაგოგებსა და ქუჩის კუთხეებში დგომა და ლოცვა, რათა თავი მოაჩვენონ ხალხს. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, უკვე მიიღეს თავიანთი საზღაური. შენ კი როდესაც ლოცულობ, შედი შენ სენაგში, მოიხურე კარი და ილოცე მამის შენის მიმართ ფარულად და მამამ შენმა, რომელიც ხედავს დაფარულს, მოგაგო შენ ცხადად. ხოლო ლოცვისას ნუ იტყვის ზედმეტს წარმართა მსგავსად, რომელიც გონიათ რომ სიტყვა მრავლობის გამო შესმენილი იქნებიან. ნუ ემსგავსებით მათ, ვინაიდან მამამ თქვენმა ვიდრე სთხოვდეთ, მანამდე იცის თუ რა გჭირდებათ. ხოლო ლოცვით ასე ილოცეთ. მამაო ჩვენო, რომელიც ხარ ცათა შინა, წმინდა იყოს სახელი შენი, მოვიდეს სუფევა შენი, იყოს ნება შენი, როგორც ცაში, ასევე ქვეყანაზეც. პური ჩვენი არსობისა მოგვე ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენ ვალები ჩვენი, როგორც ჩვენ მიუტევებ ჩვენს მოვალეთა და ნუ შეგვიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ გვიხსენ ჩვენ ბოროტისაგან, რადგან შენია სუფევა და ძალი და დიდება მარადჟამს. ამინ. თუ მიუტევებთ ადამიანებს მათ შეწოდებებს, თქვენს მოგეტევებათ მამა თქვენი ზეციერიდან. ხოლო თუ არ მიუტევებთ ადამიანებს მათ შეწოდებებს, არც თქვენ შეწოდებებს მოგიტევებთ მამა თქვენი ზეციერი. და როგორც როდესაც მარხულობთ, ნუ იქნებით წუხარენი, თვალთმაქსლა მსგავსად, თავ პირი რომ ჩამოსტირით, რათა მარხველებად ეჩვენონ ხალხს. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, უკვე მიიღეს თავიანთი საზღაური. ხოლო შენ როდესაც მარხულობ, თავს იცხე და დაიბანე პირი შენი, რათა ხალხს კი არ ეჩვენო მარხველად, არამედ დაფარულში ყოფ მამა შენსას და მამამ შენმა, რომელიც ხედავს დაფარულს, მოგაგო შენ ცხადად. ნუ იუნჯებთ თქვენს საუნჯეს ამ ქვეყნად, სადაც ჟანგი და მღილი ღრღნის მას და სადაც პარავნით ხრიან და იპარავენ, არამედ დაიუნჯეთ თქვენი საუნჯე ზეცად, სადაც ვერც ჟანგი და ვერც მღილი ვერ ღრიღნის მას და სადაც პარავნი ვერ თხრიან და ვერ იპარავენ. ვინაიდან სადაც არის საუნჯე თქვენი, იქვე იქნება გული თქვენი.
სხეულის სანთელი არის თვალი. თუ შენი თვალი წმინდა, ნათელი იქნება შენი სხეულის, ხოლო თუ შენი თვალი უწმინდურია, ბნელი იქნება შენი სხეულის. მაგრამ თუ შენში ნათელის ბნელია, როგორღა იქნება ბნელი? არავის ძალუს ორი ბატონის მონობა, რადგან ან ერთს შეიყვარებს, ან მეორეს შეიძულებს, ან კიდევ ერთს შეითვისებს და მეორეს შეიზისხებს. ვერ შესლებთ ღმერთსაც ემონოთ და მამონასაც. ამიტომაც გეუბნებით თქვენ, ნუ ზრუნავ თქვენი სულისათვის, რა ვჭამოთ, ან და რა ვსვათო, ნურს თქვენი სხეულისათვის, რით შევიმოსოთო, განა სული უფრო მეტი არ არის ვიდრე საზრდელი და სხეული უფრო მეტი ვიდრე სამოსელი. შეხედეთ ცის ფრინველთ, არც თესავენ, არც მკიან, არც ბეღლებს ავსებენ და მამა თქვენი ზეციერი არჩენს მათ. ნუ თუ თქვენ არა ჟობი ხართ ფრინველთ, ან რომელ თქვენგანს ხელმწიფება ბევრის ეცადოს, თუნდ ერთი ციდით მოიმატოს სიმაღლე, ან სამოსლისთვის რაღა ზრუნავთ. შეხედეთ, როგორ იზრდებიან ველის შროშანი, არც შრომობენ, არც ართავენ. მაგრამ გეუბნებით თქვენ, თვით სოლომონი მთელი თავისი დიდებით არ იყო ისე შემოსილი, როგორც თვითეული მათგანი. ხოლო თუ ველის ბალახს, რომელიც დღეს არის და ხვალ თონე შეენთება, ასეთნაირად მოოსავს ღმერთი, განა თქვენ უკეთ არ შეგმოსავთ მცირედ მორწმუნენო. ნუ ზრუნავთ და იტყვით, რა ვჭამოთ, რა ვსვათ, ან და რით შევიმოსოთ, ვინაიდან ყოველივე ამას ეძებენ წარმართნი და ვინაიდან მამამ თქვენმა ზეციერმა იცის, რომ გჭირდებათ ყოველივე ეს. მას ეძებეთ უპირველესად უფლის სასუფეველი და სიმართლე მისი და ყოველივე ეს მოგეცემათ თქვენ. ნუ ზრუნავთ ხვალინდელი დღისთვის, რადგან ხვალე თვითონ იზრუნებს თავისას, ხოლო დღეს ეყოფა თავისი საზრუნავი. ნუ განსჯით, რაც არ განისაჯოთ, ვინაიდან როგორც განსჯითაც განსჯით, იმნაირითვე განისჯებით და რომელიც საწყაულითაც მიუწყავთ, იმითვე მოგეწყвით თქვენ. ან რატომ ხედავთ ბეწს შენი ძმის თვალში, ხოლო შენსაში დირესაც ვერ აგრძნობ? მშვიდობა ზამიყო. ან და როგორ ეუბნები შენს ძმას, მოიცა, ამოგიღო ბეწვი თვალიდან და თვითონ შენ კი დირე გაქვს თვალში. თვალთ მაგცო, ჯერ შენი თვალიდან ამოიღე დირე და მერეღა ნახავ, როგორ ამოიღო შენი ძმის თვალიდან ბეწვი. ნუ მისცემთ სიწმინდეს ძაღლებს, ნურს თქვენს მარგალიტს დაუყრით ღორებს, რაც არ გაათელონ იგინი თავიანთი ფეხი და მოგიბრუნდნენ და დააქფლონ თქვენ. ითხოვეთ და მოგეცემათ, ეძებეთ და ჰპოვებთ, დააკაკუნეთ და გაგიღებენ, რადგან ყველა მთხოვნელს მიეცემა, მძებნელი ჰპოვებს და ვინც აკაკუნებს გაუღებენ. ნუ თუ გეგულება თქვენ შორის კაცი შვილმა რომ პურის თხოვოს და ქვა მისცეს მას, ან თევზის თხოვოს და გველი მისცეს მას, ხოლო თუ თქვენ უკეთურთ შეგიძლიათ კეთილი სააბოძვარი მისცეთ
თქვენ შვილებს რაოდენ უფრო მეც სიკეთეს მისცემს მამა თქვენი ზეციერი მის მიმართ თხოვნერთ, როგორ თქვენ გსურთ მოგეხსენენ კაცნი, თქვენც ასევე მოექეცით მათ, ვინაიდან ეს არ ჯული და წინასწარ მეტყველნი. შედით ვიწრო ბჭით, ვინაიდან ვრცელია ბჭე და ფრთოა გზა, რომელსაც მივყავართ წინასწარ მეტყველად და მრავალი დადიან, რომელსაც მივყავართ წარსაწყმენდელად და მრავალი დადიან მასზე. ვინაიდან ვიწროა ბჭე და ძნელია გზა, რომელსაც მივყავართ სიცოცხლისაკენ და მცირედნი პოვებენ მას. ებრძალეთ ცრუ წინასწარ მეტყველთ, რომლებიც მოვლენ თქვენთან ცხვრების სამოსით, ხოლო შიგნით არიან მტაცებელნი, მგლები, თავიანთი ნაყოფით იცნობთ მათ, განა ეკალზე კრეფენ ყურძენს ან ნარზე ლეებს. ასე ყველა ვარგის ხეს ვარგისი ნაყოფი გამოაქვს და ყველა უვარგის ხეს უვარგისი ნაყოფი გამოაქვს. არ შეიძლება ვარგის ხეს უვარგისი ნაყოფის გამოღება და უვარგის ხეს ვარგისი ნაყოფის გამოღება. ყოველი ხე, რომელიც არ გამოიღებს ვარგის ნაყოფს, მოიჭრება და ცეცხლს მიეცემა. ასე რომ თავიანთი ნაყოფით იცნობთ მათ. არა ყველა, ვინც მეტყვის მე, უფალო შევაცათა სასუფეველში, არამედ ის, ვინც აღასრულებს მამის ჩემის ზეციერის ნებას. მრავალი მეტყვიანი დღეს, უფალო, განა შენი სახელით არ წინასწარ მეტყველებდით, განა შენი სახელით არ ვაძევებდით ეშმაკთ და შენი სახელით არ ვახდენდით მრავალ სასაულს და მაშინ ვეტყვი მათ. არასოდეს მისვნი ხარ თქვენ, გამშორდით ურჯულოების მოქმედნო. ყველას, ვინც ისმენს ჩემს სიტყვას და ასრულებს მათ, მე მივამსგავსებ გონიერ კაცს, რომელიც კლდეზე დააშენა თავისი სახლი და მოვიდა წვიმა, მოვარდე მდინარენი, დააქროლეს ქარებმა და ეკვეთნენ ამ სახლს, მაგრამ ვერ დასცეს, ვინაიდან კლდეზე იყო დაფუძნებული. და ყველას, ვინც ისმენს ჩემს სიტყვას, მაგრამ არ ასრულებს მათ, მე მივამსგავსებ უგუნურ კაცს, რომელმაც ქვიშაზე ააშენა თავისი სახლი და მოვიდა წვიმა, მოვარდნე მდინარენი, დააქროლეს ქარებმა და ეკვეთნენ ამ სახლს და დასცეს და დიდი იყო დაცემა მისი. და როცა დაასრულა იესომ სიტყვა, უკვირდა ხალხს მისი მოზღვრებისა, ვინაიდან ის ასწავლიდა მათ როგორც ძალმოსილი და არა როგორც მათი მწიგნობარი. მშვიდობიანი დღე მოგმართოს ღმერთმაც მებოდადები, დროებით, დალოცველები იყავით.